ცომში, ცომია თუ რა ქვია, ფქვილში. აი მერე უკვე. მერე დავიცე. მერე კვერცხში. მძვიმად წამოვიდა. აი ესე. აი ესე და მერე უკვე ეს ყველაფერი საფანელში. შეხედეთ. ზეთი რო ადუღდება. კაი, მოდი ეს ერთი ცალი გავაკეთოთ ბატონო ვანო, ჩვენ მეც ვეღარ მოვასწრებთ რა. წვიმამ დაიწყო ნელა-ნელა. ხო და რავი, ჯერ ფოთლებში არ ჩამოუღწევია. აი ეს არის, აი. ბატონო დავით, ვიცი წვიმა დაიწყო. მიდი შენ დაიწყე რაღაცების ჩალაგება. აბა ვნახოთ. ეს უნდა ამას დრო უნდა რა. კაი, ამას დავდებ საფანელში იდოს ესე. ნახე რა მაგარი რაღაცა გავაკეთე. რატო? ნახე. ა? გუნდა. გუნდა კი არა, ეს არის სუპერ რაღაცა. მაიცა? კაი, ჯანდაბას ახან ვაკეთებ. გადი, გადი, გადი. ძაღლო, გადი იქით. იმედია კაი გამოვა. ბიჭო, კაი კი არა, ეს იცი რა გამოვა? ეს გამოვა სასწაული. მთავარია რომ მოვასწროთ და ამ დალოცვილმა გვაცადოს რა. არა, შეიძლება იმ დიდ გადასასვლელზე ვეღარ გადავიდეთ და. წყალი მოვარდეს? ხო, წინაზე. შეიძლება. არა უშავს. ჩვენ ეგეთი რამეები ვერ შეგვაშინებს. მოდი და ისევ საფანელი. აი ეს. საფანელი ვინც არ იცის რა არის, ეგ არის უბრალოდ გამხმარი პური დაღერღილი. აი ეს. აი. კარგად უნდა საფანელი, რომ ოქროსფერი გახდეს. ვანო მგონი გვაცდის, ა? მე ვაქნას. იქით ჩაშავდა ცა, იქით და. გავხიდეთ. მ? ო, იქით ჩასავდა. წყალი დატოვე ბატონო დავით, წყალი დატოვე. დანარჩენი ყველაფერი მანქანაში. ეს. აი. დაიწყო წვიმა, ხო იცი, მაგრამ არ დაასხა, არა უშავს. ცოტა-ცოტა ეგ არა უშავს. მაშინ ჩვენ ვერ აქ საქმეს მივიღოთ ისევ ხელი.